ეთერში ხარ დილამშვიდობისა ეს არის გაგრძელება ოთხი ფიქრის რომელიც ატრიალებს გონებას პირველი იყო ადამიანად დაბადების სანუკვარობა ამასთან დაკავშირებით ჯგუფიც გქონდა სადაც თქვენ საუბრობდით განიხილავდით ადამიანად დაბადების სანუკვარობაში, როდესაც მაგას განიხილავთ, ბევრი სხვაობა შეიძლება იყოს კულტურული. იმიტომ რომ მაშინ, როდესაც შეკავანე ბუდამ ეს ოთხი ფიქრი ჩამოაყალიბა, საზოგადოება სხვანაირი იყო, ვიდრე ახლა აქ არის, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაშინ რთული იყო სოციალური მობილურობა, ასევე მოგზაურობას. ახლა მაგალითად ადამიანი თუ უსინათლოა ან სმენა არ აქვს, მაინც შეუძლია მიიღოს მედია, შეუძლია წაიკითხოს. დავრდომილებიც კი, ვისაც ფიზიკურად ადვილად გადაადგილება არ შეუძლია, არის საშუალებები, რის საშუალებითაც ისინი ჩვეულებრივად ეწევიან ცხოვრებას. ბუდას დროს, შაკიამუნა ბუდას დროს, მათ, ვისაც აკლდა ეს ერთ-ერთი სმენა, ხედველობა, ფიზიკური ძალა, იყვნენ ხშირად მათხოვრები. მათთვის რთული იყო სწავლების მიცემა, სწავლება. ეს შეიცვალა. ამას გარდა თუ ადამიანს არ ჰქონდა ენა, რომლის საშუალებითაც აბსტრაქტული ცნებების გადმოცემა შეიძლება, მათთვისაც შესაძლებელი იყო სწავლის მიცემა. ახლა მაგალითად არსებობს ბრაილი, როდესაც უსინათლოს შეუძლია ტექსტის წაკითხვა. ახლა ყავს ძაღლები, რომლებიც უსინათლოებს ეხმარებიან, რომ წავიდნენ სწავლებაზე. ახლა ჩვენ გვაქვს ასევე ეტლები, რომლის საშუალებითაც შეუძლიათ უსინათლოებს ან დავრდომილებს გადაადგილდნენ, რაც ადრე შეუძლებელი იყო. გაიგეთ, რომ კულტურულად ადრე რაც ითვლებოდა სანუკვარ ადამიანად დაბადებად, ეს შეიცვალა. ადრე ნათქვამი იყო, რომ თუ უსინათლო ხარ, თუ სმენა არ გაქვს, დავრდომილი ხარ, სწავლებას ვერ მიიღებდი, შესაბამისად არ გექნებოდა სანუკვარი ადამიანად დაბადება. ეს შეიცვალა. თუ დაიბადები ისეთ საზოგადოებებში, ახლა სადაც არის ესეთი წიგნები ბრაილის, არის ასევე სიგნალის ენა. მაშინ ის კულტურული განსაზღვრება, რაც ადრე იყო მართალი, ახლა არ არის მისასადაგებელი. ასევე სანუკვარი ადამიანად დაბადებაში მოიაზრება, რომ გქონდეს დრო, საშუალება და ინტერესი გაიხედო შენ ყოფას მიღმა. დაინტერესებული იყო, რომ გაიხედო ყოფას მიღმა. დღესდღეობით ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. და არა ის გაქვს თუ არა ყველა გრძნობითი ორგანო აღიქვაო, გაქვს ხედავ, გაქვს სმენა და ასე შემდეგ თუ არა. ახლა ჩვენთვის მთავარია, როდესაც ვამბობთ ადამიანად დაბადების სანუკვარობას, რომ შენ გქონდეს სურვილი, ინტერესი და საშუალება აი ამ ყოფიერებას მიღმა გაიხედო. დღეს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში თითქმის ყველა გონბა ბუდისტური ტაძარი არის ხელმისაწვდომი მათთვის, ვიც ეტლით არის
ეტლით შეიძლება შეხვიდე, ისე არის მოწყობილი ეს გომბები, რომ შეიძლება ეტლით მიხვიდე. ეს ტიბეტში ადრე წარმოუდგენელი იყო. ჩემი ამდენი მოგზაურობის დროს ძალიან იშვიათად შემხვედრია. ძალიან იშვიათად შემხვედრია, რომ გომბებში იყოს ამის საშუალება, რომ იყო სპეციალური ლიფტი, რომ ეტლით ადამიანი შევიდეს. რატომ ამბობ ამ ყველაფერს? მე მიგითითებთ, რომ თავარია გაიხედოთ წესებს მიღმა, კულტურული კონტექსტი დაინახოთ. არ ჩააშტერდეთ თითს, რომელიც მიგითითებს. რაც არ უნდა მივუთითო, მე ამ ჩემი თითით, ამ მაკრატელზე ჩემი თითები ვერ გაჭრიან. ვერ გაჭრიან ჩემი თითები. ჩემი თითი მხოლოდ უთითებს ამ მაკრატელზე. ასევე არის წესები. აი წინა სწავლება, რომელსაც გადმოგეცით, 10 თავისუფლებაზე, 10 შეზღუდვაზე, რაც განსაზღვრავს ადამიანად დაბადების სანუკვარობას, ნუ ჩამოეკიდებით წესებს. არამედ გაიგეთ არსი, რისკენ მიუთითებდა ეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენიშნო ეს. რა არის მთავარი ახლა დღევანდელისთვის? ის არის, რომ შეიგნო, რომ მოკვდავი ხარ. შეიძლება ის იცი სადღაც გაკვეთ, მაგრამ მართლა რომ დაიჯერო. იმიტომ თუ დაიბადე, მოკვდები. ყველაფერი, რაც დაბადებულა, მოკვდება. შეგიძლია მოიფიქრო რაიმე, რაც დროში დაიწყო, აქ, სადმე, დროსა და სივრცეში, სადღაც დაიწყო და არ დასრულდება. რაღაც გარკვეულ დროს მონაკვეთში, დროისა და სივრცის გადაკვეთაში, სადღაც არ დასრულდება. დაიწყო აქ, ახლა და იქ და მაშინ დასრულდება. შეგიძლია იფიქრო რაიმე ესეცა. გვაქვს კითხვები? არის რამე კითხვები? მინდა რომ დაფიქრდნენ ადამიანები. და დაფიქრდნენ და მითხრათ, რა არის ის, რაც იბადება და არ კვდება? რა არის რაიმე, რაც აიგება და აღარ დაინგრევა? დაფიქრდით და მომწერეთ თუ ასეთ რამეს მოიფიქრებთ. მანამდე მე ლოცვას ვიტყვი. Dorje semba garabdorjedang Shere singe parushin labde Nedan absam tatum tusum chi Zogchen jupe lamala solowa Deb Again pema junila solowa Deb Dorji chang chitilo narudang Marpa mila gompo tsatsafa Na pupadan palden drupa suk Kagilama namla solo deb Ochen lama namla solo deb Oh goodness. Yeah, we're both froggy. Going away. Druchen lama namla solo deb Kaginwari lama namla solo deb Shachen lama namla solo deb Nyandu dayundrun lama namla solo deb Kwandu shongdang irme pa Gangarab dorji jintrak pa Jetidang nisume pai Palamanam chetente chung
make some guesses for me? შემოვიდა რაიმე პასუხები? კი, რამდენიმე. პირველი არის სიყვარული. სიყვარული შეიძლება იყოს დაუსრულებელი. Well, have you ever fallen in love? ყოფილ ხარ Have you შეყვარებული? ever fallen back out? არასოდეს გადაგსული აქვს სიყვარული? Love is an emotion. სიყვარული არის ემოცია. They come and go. ისინი They იწყება arise და and მთავრდება. vanish. მოდიან და მიდიან. All kinds of love which ყველა begin ტიპის in a point of time, სიყვარული, რომელიც დაიწყო such as romantic love, love for a რაღაც child, love for a გარკვეულ parent, მომენტში იქნება ეს შვილი გაგიჩნდა, between შეგიყვარდა, two beings, ვინმე love for ადამიანი your dog, შეგიყვარდა, your dog's love ძაღლი for you. შეგიყვარდა. all of these loves აი ამ ყველა begin on the სიყვარულებს meeting of the two. ქონდა დასაწყისი, იყო რაღაცა მომენტი დრო, როდესაც ის And დაიბადა, after the აღიძრა separation, და რაღაცა პერიოდის or შემდეგ, before the separation in some cases. დაცილების შემდეგ, ან შეიძლება მანამდეც, No, I don't გაცილებამდეც. see how love could be considered eternal. აი შესაბამისად just მიჭირს, არა მგონია, what you ვერ sometimes ვხედავ feel. როგორ It's a შეიძლება feeling. სიყვარული იყოს უსასრულო. Have you not felt it for somebody and then რა, არ გქონდია after some შეგრძნება, time, როდესაც გიყვარდა not ვიღაც felt და it for რაღაც them? პერიოდის შემდეგ აღარ გქონდა ეს შეგრძნება იმ ადამიანის მიმართ? You're going to have to be very, very young ძალიან, not to ძალიან, have any ძალიან exes. ახალგაზრდა უნდა იყო, რომ არ ყავდეს ყოფილი შეყვარებულები Try ცხოვრებაში. another one. სხვა რამე მითხარით. სივრცე, კოსმოსი, Well, what is space? რა არის? კოსმოსი. სივრცე. For კოსმოსური space to სივრცე. exist, ეს კოსმოსური სივრცე რომ არსებობდეს, you need უნდა at least two dimensions. უნდა გქონდეს სხვა For თორაფერი example, ორი a point განსომილება. contains no აი space at მაგალითად all. წერტილს არ აქვს სივრცე, However, მაგრამ 2 points ორ on a წერტილს plane აქვს უკვე ერთი სიბრტყე, do ერთ სიბრტყეზე contain space between them, მათ შორის არის სივრცე. which makes them align. და შესაბამისად ხაზი წრფე წარმოიქმნება მათ შორის. When one of those points moves, როდესაც it's a different line. First line ერთ-ერთი went ამ away. წერტილისაგანი გამოძრავდება, ახალი ხაზი წარმოიქმნება. When you look at როდესაც space, შენ უყურებ სივრცეს, you look at something having შენ dimension, ხედავ რაღაცას, რასაც აქვს განზომილება. even if that dimension may be called infinite. შეიძლება ამ განზომილებას ეცახდე For there უსასრულოს. to be space, მაგრამ იმისათვის, რომ be იყოს movement სივრცე, to hold it უნდა open. იყოს მასში მოძრაობა. a point, წერტილი, a thing, რაღაც, thingy, რაღაცა. needs to move from უნდა point A to მოძრაობდეს point B ერთი over a წერტილიდან მეორე duration, წერტილისაკენ creating a რაღაცა space-time დროის continuum. განმავლობაში, რომ შეიქმნას დროისა და სივრცის განგრძობიტობა. Should all movement cease, ყველა მოძრაობა რომ should the შეწყდეს, universe enter a state of სამყაროს 0 degree Kelvin, კელვინის 0 გრადუს კელვინამდე რომ ჩამოვიდეს ყველაფერი Because no სამყაროში, არ movement to იქნება hold it სივრცე, open. იმიტომ რომ არ იქნება without მოძრაობა, რომ movement from point A არსებობდეს to point B სივრცე. over a duration, მოძრაობის without გარეშე time, ერთი წერტილიდან მეორე space წერტილისაკენ cannot დროისა და სივრცის განგრძობიტობაში არ იქნებოდა ის სივრცე, რომელშიც ეს მოძრაობა ხდება. although მიუხედავად it would იმისა, not be possible to experience it არ იქნებოდა for us as we საშუალება are. ჩვენ ვერ აღვიქვამდით ამას. Space may well come and იმიტომ go. რომ თვითონ სივრცე The heat შეიძლება death of the universe. მოვიდეს, 0 degrees წავიდეს, Kelvin, no movement. დაიწყოს, დასრულდეს. The Big Bang, დიდი where the აფეთქება speed Big was Bang-ი, close to infinite როდესაც of სიჩქარე movement. იყო უსასრულობასთან and has been ახლოს, slowing since. Depends on what და მას particular შემდეგ theory you want to go at. ნელდება. But if you think there's a გაჩნია რა real thing თეორიას such as მიყვები, space, მაგრამ თუ გონია რომ in არსებობს your რეალური view of რაღაც ისეთი, reality, როგორც არის კოსმოსური სივრცე, შენს then you will need to წარმოსახვეში, assume
მაშინ უნდა გჯეროდეს That it ასევე, had a birth when did რომ the მას ჰქონდა universe begin დასაწყისი, როდესაც and will have an end. მომენტი, როდესაც დაიწყო Shiva dancing in the სამყარო flames at the end of და the world, დასასრული the universe. შივას ცეკვისთან ცეკვამდე. Now, არა. if you take space as an თუ existent thing, აიღებ it is კოსმოსს born and it სივრცეს, dies. What else? მასაც ჰქონდა დასაწყისი და დასასრული. Nah, humans won't last forever. ადამიანი Then we'll have მიანური სისულელე ვიღაცამ something else's დააწერა. stupidity, but it won't be human. კი, ადამიანები ყოველთვის არ იარსებებენ. Humans, მათი if you სისულელეც refer to ყოველთვის არ Homo იქნება. sapiens, are ადამიანები relatively თუ rare in the universe. თქვენ To the best of our Homo knowledge, currently sapiens-ებს inhabiting one გულისხმობთ little ball of მხოლოდ, mud. ისინი ძალიან ცოტანი არიან Humans, if you რაოდენობრივად, refer რიცხობრივად. to all species ისინი მხოლოდ აი ამ capable of დედამიწაზე communicating არიან. abstract მაგრამ შენ თუ concepts in ეძახი any ადამიანებს, or a ყველა იმ language, არსებას, which is the რომელსაც definition აქვს of human. უნარი კომუნიკაციის There's a რაიმე lot of them all ენაზე, over the place. გახსოვდეთ, ეს არის ადამიანის განმარტება ტიბეტურ Being ბუდიზმში. all of them ადამიანი არის relatively ყველა wise ის, and ვისაც relatively შეუძლია stupid რაიმე and ენის cycling საშუალებით between the two. Your აბსტრაქტული particular ცნებების stupidity, გადმოცემა. the one you're owning right now, შესაბამისად, that's going to pass. ბევრი სხვა ადამიანია ვიდრე Homo sapiens-ი. ამ Trick is not პასუხსა to make the same mistake twice, always დაუბრუნდა make new ones. სისულელესაც აქვს დასაწყისი Any და other დასასრული. guesses? გვაქვს კიდე რამე სხვა? What about the mind itself? What about And what do you think that is? გონება გონებას აქვს დასაწყისი და დასასრული. რა This word გონია mind, არის we ეს use it a გონება? lot, Sam. ჩვენ ხშირად ვამბობთ ამ სიტყვას გონი, Or გონება, semni, real სემ mind, ან სემნი true mind, ტიბეტურად. total mind, absolute დიდი mind. გონი, აბსოლუტური გონი, სრული გონი, მთლიანი გონი. Sem, სემ უბრალოდ გონი, mind, little mind, პატარა გონი, შენი გონი. does not even exist through ის time. არც არსებობს დროში. Your mind, the thinker of შენი your thoughts, the გონება, feeler of აი your feelings, ის, the ვინც perceiver ფიქრობს of შენს your ფიქრებს, ვინც perceptions, ხედავს შენ the იმას, one რასაც that's ხედავ, named ის Joe აღმოქმელი or Lina იმას, ვისაც ქვია ჯო ან ლინა, or whoever you are, ან რა სახელიც გვქვია, აი ეგ მაგის გონება. changing constantly in each იცვლება instant, born and dying. გამუდმებით, წამიდან There's not წამში even კვდება, იბადება. atom of duration in there. ერთი ატომის ხელა the mind you were განგრძობითობაც კი referring არ აქვს მაგ გონებას. It changes with every ეგ new არის thought. გონება, It's a new რომელსაც mind. დაწერე, რომ არ იცვლება. ეგ გონება იცვლება, ეგ გონი, ეგ შენი გონი იცვლება Or were წამიდან you წამში. referring to semni? თუ შენ მიუთითებდი სემნიზე, დიდ გონზე, აბსოლუტურ გონზე. That itself ეგ თვითონ is not other than sem. არ არის სხვა, არ არის განსხვავებული სემ ისაგან, ანუ Within the პატარა space-time გონისაგან. continuum of arising დროისა and და სივრცის vanishing, where all განგრძობითობაში thoughts, feelings, perceptions, და ამ ideas, and აღმოცენებებს everything და else გაქრობებს live, შორის, ფიქრებს, nothing ცნობებს, lasts. აი ამ პროცესში არაფერი But გრძელდება, truly examine this for yourself. If you think you have found the არაფერი thing იცვლება. მაგრამ ეს that მხოლოდ is ინტელექტუალურად born არ but გაიგო. does not die, არამედ შენ თვითონ არამედ a ჩაუხმავდი, ray, which is a ეცადე, mathematical რომ concept. შეიგრძნო. If you think you found one in real თუ life, გგონია, რომ რაიმე იპოვე ისეთი, რასაც არ ჰქონდა დასაწყისი და არ ექნება how დასასრული, and კარგად when and from ჩაუხმავდი. what cause did it come into და აი, being? კარგად დარწმუნდი. How რის and when and შედეგად from what cause will it cease? დაიწყო ის. All რის of these შედეგად things that you have რა mentioned, მიზეზების love, გამო შეიძლება space, დასრულდეს ის. შესაბამისად, ყველაფერს, რაც თქვენ დაასახელეთ, კოსმოსური სივრცე, გონება, ideas, ეს ყველაფერი არიან იდეები, thoughts, ფიქრები, which arise in რომლებიც mind, გონებაში of which mind აღმოცენდა is formed and which dissolve in და mind. მასშივე And there გონში is no mind აღმოცენდა გონება behind the arising and dissolving. და
ქრება only კიდევაც. this, moment by moment. წამიდან წამში. წამიდან წამში. აღმოცენდება და ქრება. Long life. Oh, we do long life ceremonies. ხანგრძლივი They did ცხოვრება. one for me in India when I got ჩვენ so sick. ვაკეთებთ Everybody got worried. რიტუალებს ხოლმე. ხანგრძლივი სიცოცხლის სპეციალურ ცერემონიას ვატარებთ. ახლა But- ინდოეთში რო ვიყავი, როდესაც ავად გავხდი, იქ ჩამიტარეს, გააკეთეს ეს ერთი It დღიანი might ცერემონია. give you a few months, a კი, little bit of შეიძლება life მოგცეს force, რამდენიმე თვე, მოგიმატოს სიცოცხლის უნარიანობა, but it's not forever. მაგრამ სამუდამო ეგ They talk about პრაქტიკაც არ the არის. destruction of the vase of the youthful vase body, the breaking of the youthful vase body, ამბობენ, where change and impermanence arose. ნათქვამია, But when რომ they talk about there and then, they doᲔული, not mean a ასე specific თქვათ, there როგორც and then back ლარნაკი, when. ისეთია. They და are მასში ბზარი referring to გაჩნდა. every instant re-arising. ამ ბზარის შედეგად It's not like სიცოცხლის long, long უნარიანობა ago in იგლებს, a მაგრამ ეს galaxy მხოლოდ far, far away, სიმბოლურად somebody took არის. a hammer and broke the ნათქვამი. youthful vase body and we all became mortal. But rather ის კი in არ იყო, each რომ moment ოდესღაც ვიღაცამ გატეხა that ეს arises as you ახალგაზრდობის grab onto your ლარნაკი, ეს desires and სხეული. aversions in that არა, ეს moment. ყოველ წამში აღმოცენდება. shatter შენ ანგრევ შენივე, the youthful vase body. შენივე The უკვდავ სხეულს. immortality which შენ both ყოველ is and is წამს not. არ ყვევ, ანგრევ და ხავ. აი უკვდავებას, You will რომელიც not არის find და თან არ anything არის. around here ვერაფერს that იპოვე. lasts. აქ ამ სამყაროში რაც გრძელდება, No რაც living არ being. იცვლება. არც ერთი Oh, ცოცხალი even the არსება. tors up above England. You go up there and you see these rock beings აი ეს living very უზარმაზარი slow. რკინის very უზარმაზარი long. ლოდები You have ინგლისში. to slow way down if you want to talk to them. ძალიან ნელა, Like go up there and retreat უნდა until the sun just goes like this. ძალიან ნელა უნდა And then შენელდეს maybe you შენ can have თვითონ a რომ შეეძლო conversation with მათთან one of them. საუბარი. აი წადი გააკეთე რიტრიტი Even those Stonehenge-თან. longest Ai, lived of ეგენიც anything კი. I've ever run into. ყველაზე უფრო დიდი ხნის Longer lived than the jealous მცხოვრებები gods. ვიდრე Play სხვა their რამ war რაც მე games among humans. შემხვედრია. იქნება ეს ასურები, რომლებიც ადამიანებთან ერთად შეიძლება ცხოვრობდნენ. თუ სხვა არსებები. Arising and vanishing. ყველა ეს არსებები, You look at the old ასურები gods, ღმერთებიც კი the Greek, the Roman, the Norse, აღმოცენდებიან და კვდებიან. reduced to only a tiny bit of their ancient power, აი with a თუნდაც აი handful of ეს followers, ძველი ღმერთები, not able to accomplish ბერძნული, much, ეგვიპტური, but trying რა დარჩა to მათგან? gain more followers, ცოტა ძალა, to excite the ცოტა followers to get juice. მიმდევრები. Now there's other ones that have ახლა taken ახლები აღმოცენდა, primacy in our ახლები არიან, cultures. რომლებიც ამ ჩვენ They კულტურაში play უფრო the same games. მნიშვნელოვანები არიან, თუმცა They ისინი are იგივე mortal. თამაშს თამაშობენ. ღმერთებიც კი And მოკვდავები the არიან. gods will die. ღმერთებიც And the კვდებიან. longest lived gods on the wheel ყველაზე in the დიდხანს formless realms, მცხოვრები ღმერთებიც where 80,000 უფორმო eons passes in a blink, სფეროში, სადაც in which ეონები nothing happens. წამში გადის, სადაც ეონების დროს ეონები გადის ისე რომ არაფერი ხდება. And yet, და მიუხედავად ამისა, even that comes to an end. აი ეგეც კი Examine your own life სრულდება. to see this. შეხედე შენ საკუთარ ცხოვრებას. What have you რა არის რაც attained ერიცვლება? through great effort? რა არის რაც Buy a house, დააგროვე? pay the mortgage, შეიძლება get a სახლი degree, გაქვს, a შეიძლება good job. დიპლომი აიღე, შეიძლება სამსახური გაქვს. Watch it slither away in time.
Are you buff? Are თითოეული. you healthy? Can you lift ყველაფერი ეგ anything? დროსთან ერთად წარმავალია. Watch that. აი მაგალითად ფიზიკურად ძლიერი ხარ, შეგიძლია აწიო რაღაცეები გააკეთო. გახსოვდეს აი ეგ ფიზიკური ძალაც, You got a გაძნება brain like a გავა. rat trap. Can remember anything? კარგი გონება გაქვს, კარგი ინტელექტი გაქვს, კარგი მეხსიერება, ყველაფერი შეგიძლია დაიმახსოვრო. აი კარგი მეხსიერებას დაბლაგდება. Slither away in time. გაიპარება And your დროსთან tits ერთად. go south and so does your chin. აი ლამაზი მკერდი გაქვს, ეგ მკერდიც ჩამოიწელება ისევე როგორც ნიკაპზე ღაბები გაჩნდება. Put together, built together, worked ყველაფერი on, accomplished. რაც გაგიკეთებია, მიგიღწევია, But don't take my ყველაფერი word ეს for this. გაიფანტება და იშლება და იკარგება. სიტყვაზე ნუმენდობი, Your own შენ ცხოვრებას დაუკვირდი, view ჩაუყრდნობ, of reality. შეხედე, Your own series of perceptions. შენივე რეალობის აღქმაში. What do you შეხედე, think you can რა keep? გაქვს ისეთი, რასაც გგონია, რომ შეინარჩუნ. თუნდაც აი შენი ხასიათი, პიროვნება, You're not the ეგეც same კი kid you იცვლება. were at 14. 14 წლის როგორიც იყავ ისეთი ხომ აღარ It's a ხარ. hard age for most of us. ალბათ იმედია რომ აღარ ხარ, იმიტომ რომ თინეიჯერობა რთული პერიოდია თითქმის ყველასათვის. Are there questions? გვაქვს კითხვები? Related to your question or No, just just in in general. ამ რაც შენ კითხელ, I ამა wanna თუ see უბრალოდ where სხვა people are კითხვები? coming with me and where they're going არა, to ზოგადი decide. კითხვები მაინტერესებს რა შემოდის. Do you think a human can reincarnate in the past? or შეგგონიათ are რომ all ადამიანს rebirths in the future? შეუძლია წარსულში Past and რეინკარნირდეს. future are not as linear as you think it is. წარსული და And you will აწმყო და reincarnate მომავალი according to the paradigm სწორი that you believe in. არ არის და შენ If you რეინკარნირდები იმ პარადიგმის Are raised in a მიხედვით, culture რაც in which გჭერა. reincarnation is თუ always to the შენ future, ხარ გაზრდილი ისეთ კულტურაში, სადაც So will რეინკარნირება your მხოლოდ next be. მომავალში ხდება, whereas if you are trained as ესე a rim იქნება, walker, მაგრამ თუ where შენ time is relatively ხარ peculiar, აღზრდილი that's true. ისე, You რომ better plug დრო the phone in, it says low არ battery and it's არის. about to go out. დრო არ არის Really. სწორხაზოვანი, მაშინ არა. ნაადო ელემენტი ჩდება. Okay. Let me work on that one. კარგი, შევაერთებ Ah, do my ერთი best. წუთით. Where the fuck was I? Yeah, the brain goes too. Get used to it. გონებად გადამეფანტა ყურადღება რას ამბობდი? უბრალოდ შემოერთებინა კომპიუტერი, ლეპტოპი. გამავიწყდა რომ შემოერთებინა. Slipping and sliding, coming and going. Watch it happen in this moment. აი ამ წამში შენ იშნე როგორ Take a მოდი thought, მიდის any thought. რაღაცები. აი Yeah, შე this რაიმე thought. ფიქრი. აი ეს ფიქრი. All gone. წამი და წასულია I ეს don't ფიქრი. even remember what I was thinking a moment. არც მახსოვს წამის ერთი წამის წინ რას And ფიქრობდი. you, can you fix და this? შენ Okay. To fix it. It's got a big sign that says low battery in the middle. აწერია რომ ელემენტი დაბალია. აი შეიცვალა. Okay. Comment important? No. Okay. But ეს you are კომენტარი Yes, so წავიკითხო. give me another question. კაი, არ არის Because აი I totally lost track of that one. მომეცი გაიკითხო, სხვა კითხვა. τώρα დამავიწყდა რა მკითხეთ. მოხუცი ვარ უკვე. სიბერე ყველაფერს ჭამს. Going back, oh yes, this question. აი ეს კითხვა. The genuine bodhisattva aspiration, once that's born, can it die? Unless აი Oh, yeah, you can look ბოდისატვას it up. ბოდისატვას You მისწრაფება. can have the genuine Ბოდი- bodhisattva ბოდისატვას aspiration, მისწრაფება. the თუ desire ეს to become a გაგვიჩნდა, ეს bodhisattva, გაქრება. and get so კი. fucking ticked off that you quit. შეიძლება კონდეს და მე რაღაცა ისე აურიო რომ დაგავიწყო შენი, Easily. დაგავიწყდა შენი You've done that ასწრაფება. before. კი, ბევრჯერ You გაგიკეთებია want ეგ. to be a bodhisattva. you შეიძლება wanna be ესე გინდა რომ იყო ბოდისატო, And მაგრამ then მე რაღაცა someone მოხდება, does something ვიღაცა really რაღაცას nasty. გაგიკეთებს ძალიან გაბრაზდები slit their და throat. გინდა რომ ყელი გამოჭრა. You want to get them back. გინდა რომ შური იწიო. და In შენი modern ბოდისატვას days, ფიციც look what was მანდი done რღვევა. by the terrorists
from Palestine. აი შეხედეთ ცოტა ხნის წინ რა To the მოხდა Jews living in that area პალესტინაში. 6 months ago. რა მოხდა რა გააკეთეს პალესტინელმა Not ტერორისტებმა. all, but many of those Jews რა გაუკეთეს ის were ებრაელებს. actually becoming ძალიან an ბევრი aspiration to be bodhisattvas, to love all life. ზოგიერთი ებრაელი then- მათ შორის ამ ებრაელებს შორის ზოგიერთს Some ჰქონდა lost it, some maintained it. I have მიდრეკილება, students there რომ გაეღვიძებინათ fighting თავისი to ბოდისათო. maintain that მე მყავს bodhisattva მოსწავლები aspiration in spite of what ებრაელი was მოსწავლები done და to როდესაც one's აი people, ეს one's ომი family, დაიწყო, one's friends. ჩემ მოსწავლეებშიც კი That was difficult. ძალიან That გაუჭირდათ was მათ hard work. აი ამ I do ბოდისათოს not believe ასპირაციის everyone შენარჩუნება. there succeeded. გონია ბევრმა მათგანმა ვერ შეძლო ამის შენარჩუნება, იმიტომ რომ როდესაც მათ ახლობლები დაეხოცათ, And მეზობლები take it to the other დაეხოცათ, side. Look at ძალიან the Palestinians გაუჭირდათ as აი we ამ know them at ასპირაციის, the moment. ამ საკადელის, რომ იქნებოდნენ Some of ბოდისათოების them, შენარჩუნება. ზოგიერთმა had შეინარჩუნა კი aspirations to bodhisattva. ბოდისათოს, And as ფიცი they watch their ბოდისათოს families ასპირაცია. die, as they ძალიან watch what is ძლიერია, being მაგრამ done to ზოგიერთ them in მათგან response to what they ისათვის, some of them როდესაც did to მათ others in ნახეს, response to როგორ მოიქცნენ მათი ოჯახის წევრებს, It's very რაც easy. თავისთავად იყო lose რეაქცია იმაზე, რაც ოდესღაც პალესტინელებს გაუკეთეს და ასე შემდეგ. აი ამ ორომტრილში Now, ძალიან once ადვილი you have gone დაკარგო past ბოდისათვას ასპირაცია. bodhisattva aspiration აი into the სურვილი, true საკადელი რომ recognition of იყო bodhisattva ბოდისათვა. as it actually მაგრამ თუ is, შენ უკვე you have transcended time გქონდა and space. სრული გააზრება თუ რა არის Therefore, to აბსოლუტური gain and ბოდიჩიტა, to lose ნიშნავს, რომ შენ are დროის moot points. და სივრცის But განგრძობითობას until მიღმა that point, გაიხედე. while it's an და aspiration, მაშინ while you're ის აღარ იკარგება. trying to be kind, ჩვენ ვამბობთ, რომ არსებობს yeah, you get შედარებითი pissed off enough to blow that. ბოდიჩიტა, როდესაც ვცდილობ, რომ გახდე ბოდისათვა. Watch it happen. მაგრამ როდესაც უკვე ხარ, ამ ყველაფერს, ამ დროისა და სივრცის შეფარდებითობას მიღმა ხარ, მაშინ ის აღარ იკარგება. And ასე რომ someone ფრთხილად murders your იყავით. friend, a bored cop murders your friend just for shits and grins. აი, როდესაც მეგობარს მოგიკლავენ, შეიძლება გაბრაზდე მოგინდეს შურისძიება. თუ არ ხარ ბოდისათვა და მხოლოდ ეს Can you საკადელი really გავს სურვილი see the dented little boy and რა the bored cop შენ and what was done to him to შეიცნობ make him a იმას, man ვინც შენი მეგობარი მოგიკლა, ასევე by those given to შენ raise him, შვილად. that he turned out like this? And can you ან see თუნდაც back further what აი was done to them and პალესტინაში what was done to them? აი ეს ტერორისტება, რომელიც ბავშვები დახოცეს, For what he did. შეგიძლია ის მკვლელი დაინახოთ თვითონ ბავშვად. და გაიაზრო ის, რომ რა გაუკეთეს you can მას, use რომ that. ის ასე მოიქცა. Other questions? Yes. კარგი. Tomorrow, სხვა we will კითხვები. have a solar eclipse. ხვალ Can მზის you დაბნელება explain why გვექნება. all prayers are so powerful at შეგიძლიათ that time? გითხრათ, რატომ არის ნათქვამი, რომ ყველა ლოცვა უფრო ძლიერია ასეთი Not ეკლიფსების დროს. exactly. Although it could not happen if things didn't move and change and the planets swirl in their path, etc. მადლი მარალდება, no, it is მაგრამ due to the ასე fact that პირდაპირ ვერ ვიტყვით. ეს მზის დაბნელების, ეკლიფსების ან მთვარის დაბნელების გამო არ არის. ეს დრო ყოველ დღე არის. აი გარიშრაჟზე და და მზის ჩასვლის დროს. უფრო სწორად, რაღაც არის დრო გარიშრაჟი, ანუ სანამ მზე ამოვა, დაახლოებით 1 საათით ადრე და ასევე მზე, როდესაც ჩაიწვერება, მაგის შემდეგ დაახლოებით 1 საათი. ეს არის დრო, როდესაც სამყაროებს შორის საზღვარი გათხელებულია. სფეროებს, განზომილებებს შორის საზღვარი იფეა. ამ დროებში პრაქტიკა განსაკუთრებულია.
არის სპეციალური პრაქტიკები, რომელსაც სწორედ აი ამ დროს უწერთ ხოლმე. აი მაგალითად 21 ტარას ლოცვას უწერთ ხოლმე, ვეუბნებით რომ გააკეთონ აი ამ გარიშრაშის და შებინდებით მზის ჩასვლის შემდეგ დროს. უფრო ამ დროს ვიზუალური მხედველობაც კი შეცვლილია, მაგ დროს უფრო ადვილია დაინახო ის, რაც შენ სოფხედველობას არ შეესაბამება. შეიძლება დაინახო ისეთი რაღაცები, რისი არსებობაც არ გჭირა, ესე ჩვეულებრივ დღის სინათლეში. შესაფერისად მზის და მთვარის დაბნელებები, ეკლიფსებიც აი ასეთივე განსაკუთრებული დროებია. არის რჩევები რა უნდა გააკეთოთ და რა არ უნდა გააკეთოთ. თუ ძალიან კარგი ოსტატი არ ხარ, ჩოდი ამ პერიოდში არ უნდა გააკეთო. იმიტომ ეს არის დრო, როდესაც აი ისინი ნამდვილები ხდებიან. არ არის კარგი დრო, რომ წახვიდე და ითამაშო მოჩვენებებთან. არ არის კარგი დრო, რომ დალიოელესდე და წახვიდე სასეირნოდ. არ არის კარგი დრო, რომ იმოგზაურო შამანური მოგზაურობები გააკეთო მაგალითად დრამით. თუმცა არის ლოცვები, რომლებიც და პრაქტიკები, რომლებიც ესეთ დროს უფრო სასარგებლოა და დიდი ეფექტი მოაქვთ. მაგრამ ზოგადად ეს უბრალოდ ზღურების გათხელება არის სამყაროებს, განსომილებებს შორის. კი, სახალისოა, მაგრამ ფრთხილად უნდა იყოთ. ძლიერი დროა. შემდეგი კითხვა. So, what is the best way to work with impermanence in the Kali Yuga? Kali Yugas დროში როგორ უნდა მივარჯიშოთ ამ წარმავალობასთან? ყოველ დროს, ყოველ ჯერზე შენიშნეთ, რომ წარმავალები ხართ. ჩვენ მაგალითად სულ აგროვებთ რაღაცეებს ხოლმე. ისევ ცხოვრობთ, არასოდეს არ უყრით ჩვენს ნივთებს, არ ვალაგებთ, თითქოს სამუდამოდ ვიქნებით და მერე, როდესაც ვიხოცებით ჩვენი ქალიშვილები და ვაჟების, უწევთ აი მთელი ჩვენი ბარახლოს ან გაცემა, ან გაყიდვა. A friend who is not terribly grief struck by the მაგალითად, a distant uncle maybe. ხშირად როგორ ხდება ხოლმე, რომ ეს ყველაფერი დარჩენილია და აგროვებენ ამ ყველაფერს, როდესაც ადამიანი მოკვდება და მერე მოდის ვინმე შორეული ნათესავი და ყიდის ამ ნივთებს, ეს აქროაც როგორც ხდება. და ყიდიან ყველაფერს, რაც დაუგროვებია. სანამ ყველაფერი არ გაიყიდება. და ის დრო შემდეგ გამოიყენებენ იმას ცერემონიისათვის. ან დასაფლავება იქნება თურისი, ან რაიმე სხვა ცერემონიისთვის მაგალითად. სანთლების, ან წირვისთვის, ან ესეთი რაიმე რა ცერემონიისთვის, რაც იმ კულტურაში მიღებულია. ანუ And the possessions are not left to the grieving close-in kin to figure out what the fuck to do with. ამას ტიბეტურ კულტურაში ესე იგი არ უტოვებენ ნივთებს ადამიანებს, ვინც ჭირისუფლებს არ უტოვებენ, იმიტომ რომ მათ უჭირთ ამ ნივთების გადაყრა, იმიტომ რომ მათთვის მნიშვნელოვანია. ვერც იყენებენ, იმიტომ რომ სხვა ზომის არის ტანსაცმელი, ან რა ვიცი. გესმით?
როდესაც მე მოვკვდები, აიღებთ ყველაფერს ჩემ ნივთებს და გონებასთან გაიტანეთ და გაყიდეთ ყველაფერი იმფულით, იყიდით, სანთლებს დაანთებთ და ამ სანთლებს მიუძღვნით ყველა არსებას. არ დაუტოვოთ ეს ყველაფერი ნაიანდოს, რომ მოუწიოს ამ ყველაფრის დალაგება და განსაზღვრა რა გაუკეთოს ამ ნივთებს. მოკვდავი ხარ სიკვდილი, აი მხარზე გაზის, აი დღეს მაგალითად თავის ქალა მიკეთი აქ საყურეთ. გაიგეთ ესეთი საყურე არცხენა ყურზე. ესეთი თავის ქალა, რომელიც ქანაობს და რამდენჯერაც იგრძნობ ამ შენ საყურეს. გაიხსენე, რომ მოკვდავი ხარ და უფრო ახლოს ხარ შენ სიკვდილთან, ვიდრე წინა მომენტში იყავი. So is your life. ასე რომ Watch it happen. And enjoy this piece of chocolate. ასე რომ Because there may not ever be another. დააფასე ის რაც გაქვს, აი ეს შოკოლადი, რომელსაც ახლა ჭამ. Go ahead and strive გაუგეგემო, for the things you იმიტომ want, რომ knowing მეორე შეფილა შეიძლება ვეღარ შეჭამო. indomitably that you cannot keep them. შეირგე გამოცდილებები, მაგრამ გახსოვდეს, რომ ისინი წარმავალია და ვერ შეინარჩუნებ. Love your friends and acquaintances. გიყვარდეს შენი მეგობრები, ახლობლები. აი მცოდნით, They will die and რომ you ისინი will lose them. მოკვდავები არიან და მათ დაკარგავ. Or you will die and ან შენ you თვითონ will lose them. მოკვდები და შენ დაკარგავ And they will ისინი. lose you. In each moment, notice that yesterday is gone. შენიშნე 10 minutes or so is gone. ყოველ წამს, რომ აი კიდევ გავიდე დრო. Be aware of your own mortality. გახსოვდეს შენი მოკვდავობა. Before you lost the thought that you were talking about and we dealt with the charge situation, you were speaking of the ცოტა concept ხნის of წინ time საუბრობდით in the context of reincarnation. დროზე and it's possible to რეინკარნაციის reincarnate in კონტექსტში. the past. Can you speak more შეგიძლიათ about this? გააგრძელოთ მაგაზე? რატო? Is it something არის that you are რაიმე, particularly რაც open to? გაინტერესებს ძალიან, ანუ წარსულში გინდა რომ რეინკარნირდე. თუ Is it რატომ something that you do not wish to be open to? Then you may hold a linear reincarnation as your belief ეს system როგორც with გითხარი the შენ inherent knowledge that all belief რწმენასეა. systems are just that belief მაგრამ systems ასეთი you made რწმენა them up. გექნება თუ ისეთი გახსოვდეს, რომ ეგ არის მსოფლმხედველობა და რწმენა, რასაც იჯერთ, რომ შესაძლებელია. Time დრო is a friggin' belief system called დროც the time-space არის continuum. You can't have time without space, you მსოფლმხედველობა, can't have space without time. რომელიც მოყვება დროისა და სივრცის განხსობითობას. არ შეიძლება გქონდეს სივრცე დროის გარეშე და არ შეიძლება გქონდეს დრო სივრცის გარეშე. ორივე ილუზიაა. Because of vitality, Sambhogakaya nature of mind. ეს ყველაფერი სამბუგაკაიას Gods and სიცოცხლის უნარიანობის სამბუგაკაიას ასპექტის გამო, იმ ასპექტის, რომლისგანაც არის ყველა ღმერთი და ყველა დემონი. so many symbols. ეს მხოლოდ სიმბოლოებით But too easy გამოიხატება, to take the symbols as concrete. მაგრამ ხშირად And they aren't მხოლოდ their own სიმბოლოებს symbols. იღებთ და გონიათ, რომ სიმბოლოები არსებობს თავისთავად და გავიწყდებათ ის დაინახოთ, რისგანაც What სიმბოლოები do you მიუთითებენ. think რა reincarnates? გონია შენ Have you რეინკარნირდება? got a soul? რა გონია გაქვს სული, Unchanging from რაიმე life to life? ისეთი, რომელიც ცხოვრებიდან ცხოვრებამდე არ იცვლება, Show me. უცვლელი სული, მაჩვენე. I want to see it. მინდა ვნახო შენი უცვლელი სული. It's not simply whether you can go forward or back in time, ეს but ასე მარტივად what არ goes? არის. წინ წახვალ, უკან წახვალ დროში რა არის, რაც მიდის, The რა არის, რაც არ experiencer მიდის. of the აი experience. ის, ვინც განიცდის გამოცდილებას, The experience is impermanent. ეგ We know ეგ that.
We experience a წარმავალია. sunny day and we experience a ეგ rainy ხომ day. ვიცით, აი ჩვენ One and then the აღვქვავთ other, it მსიან დღეს, changes. შემდეგ წვიმიან We know დღეს, that all experiences იცვლება. are impermanent. ჩვენ ვიცით, რომ ყველა გამოცდილება წარმავალი და Since the ცვალებადია. experiencer, შესაბამისად, the experiencing, გამომცდა ის and are not in any way separate იმის from გამო, each other. რომ ის ვინც განიცდის, რასაც განიცდის და გამოცდილება ერთმანეთისაგან გამოუყოფელია, ისევე როგორც ნირმანა გაია, სამბოგა გაია, დარმა გაია, From each other. ერთმანეთისაგან განუყოფელია, Dharmakaya. Bin. Experience რა რეინკარნირდება. Sambhogakaya. დარმა გაია, Experience in Nirmanakaya. აღმქმელი, Experience ed. ნირმანა გაია, აღქმული, სამბოგა გაია, აღქმა. Moving. ეს სამივე You're moving. მოძრაობს და შენც მოძრაობ. Changing, arising and vanishing in ცვლილება each moment. Nothing აღმოცენდება ever თითოეულ მომენტში. will hold still. არაფერი Feel the balance. The შეჩერდება. dynamic balance as you flow through შენ time, space. იგრძენი ეს ბალანსი The flower ერთ itself is nothing but სრულ the flow. ცვალებადობას და ცვალებადობას შორის და მეორეს მხრივ სრულ სიმშვიდე უცვლელობას Not შორის. disassociate არ გარიყო from საკუთარი your თავი depth in each instant. შენი ცხოვრებიდან. You're new arising in each შენი instant. You're born, you're შენ dying. იბადები და კვდები თითოეულ ფიქრთან, აღქმასთან, The გამოცდილებასთან feeler, ერთად. თითოეულ აი ამ the thinker, აღქმასთან ერთად, რომელსაც აღმქმელი აღიქვამს, აღმქმელი იბადება და კვდება კიდევაც. as the perceived, thought and felt, arising and ისევე როგორც vanishing. ის, რაც აღქმულ იქნა, ის, რაც გაფიქრებულ იქნა, აღმოცენდა და გაქრა. Notice the noticing შენიშნე, arises and vanishes რომ and შენ cannot be ხარ kept. ის, ვინც აღიქვამს, მაგრამ ასევე ის, რაც აღქმულია და აღქმა თვითონ Keep on going. და გააგრძელე სიარული. Notice the impermanent nature of და the გამოთმებით შენიშნე perceiver. წარმავალი impermanence. ცვალებადი ბუნება იმისა, Here's your key. ვინც აღიქვავს აი ამ გამოცდილებებს. Next question. A შემდეგი couple of კითხვა. questions have to do with death and impermanence. These are people კითხვები who არის say სიკვდილზე experienced the loss of a და loved one or a loved ცვალებადებაზე. pet very recently, such as აი within the მაგალითად last 24 to 48 hours. And one of the questions ცოტა coming ხნის up გუშინ is, what can we do გარდაეცვალა for the one who passed? ადამიანს Light. Offer ვიღაცა light. და რა უნდა გავაკეთოთ? მიუძღვენთ შუქი, სანთლები. Butter lamps, იქნება votive candles, ეს electric votives. კანდელი, იქნება ეს Light სანთელი, is the იქნება ეს symbol LED. of the vitality of the სინათლე universe. არის We say the სიმბოლო clear light nature of Dharmakaya სამყაროს when we refer to სიცოცხლის Sambhogakaya უნარიანობის. as an aspect of Dharmakaya. როდესაც ვამბობთ Clear light, სამბოგაკაია transparent light. ასპექტი, Light is სიცოცხლის the symbol უნარიანობა და დარმაკაია undying სიმბოლო როგორც innate სიცხადე, სინათლე. vitality, which is also მიუძღვენით called და ანთეთ Sambhogakaya. სანთელი, Not the ანთეთ seer, but the კელაპტრები, seeing. რასაც შეძლებთ, იმიტომ რომ ეს სინათლე Neither the არის seer nor the სიმბოლო seen, but the სიცხადის, seeing, which is აი itself იმის both the seer უნარის, and the seeing. რომ დავინახოთ. Offer light. ანუ ეს სინათლე არ არის მჭვრეტელზე, არ არის იმაზე, რაც დანახულია, არამედ თვითონ ხილვაზე. The ჭვრეტაზე. mantra of light ასევე beyond compare. იმღერეთ, იგალობეთ მანტრები, მაგალითად. ომ I can't do that today. არა მაქვს ხმა შემილია. ამიტაბას მანტრა მაგალითად. Would you walk into the bedroom and on the dresser over by my closet is a stack of texts. Would you bring them to me? შეგიძლია მომიტანო ტექსტები, რომელიც შემლოგინთან დევს.
need a volunteer ჭირდება ვოლუნტარი, who მოხალისე, is either in რომელიც New Orleans or the Bay Area რომელიც ან ნიუ-ორლეანში არიან ბეის to არეაში, უფრო ნიუ-ორლეანში, ახალ ორლეანში, რომ assist me with a bit of magic for რომ the dying. დამეხმაროს მომაკვდავებისათვის რიტუალში, Yeah, those. ჭადოქრობაში. აი ეგენი კი. Contact by email with a CC to Nyando. მომწერეთ, ნაიანდოს So მიწერეთ. this text, which Rinpoche did აი ეს ტექსტი, რომელიც რინპოჩემ დაწერა, in Tibetan, ტიბეტურად, is magic. არის When ჩადოსნური. someone is dying, როდესაც ვინმე კვდება, you wrap this text up in pretty cloth, brocade, or as you like. ამ When ტექსტს someone is dying, გაახვევ you circle რაიმე it ლამას clockwise ნაჭერში და მის თავზე საათის მიმართულების around their head 3 ხრივ times. სამჯერ შემოატარებ And whap them on the crown chakra. და თავის გვირგვინის ჩაკრას ეთაადებ. If you do this while saying the Amitabha თუ ამას mantra, გააკეთებ ამიტაბას მანტრას წარმოთქმის დროს, ის მისცემს უნარს მომაკვდავს into the pure land of incomparable. ამიტაბას ფიორლენდში So I have these to გადასვლის. distribute. აი ეს მაქვს, And I რომელიც need მინდა რომ somebody that can either pick them დავარიგოთ. up today in the Bay ჭირდება Area or ადამიანი, pick them up ვინც next დღეს week from me in New აიღებს Orleans, ჩემი who's სახლიდან, ან willing to take მომავალ on the კვირას project აიღებს of ნიუ ახალ distributing them to ორლეანში those that wish. და გაუგზავნის ყველას, The way ვინც this ამის works is the სურვილს way it always გამოთქვამს. works. და If როგორ you იქნება, want one, you send a როგორ little მოხდება, offering by თუ გინდა PayPal or შენ Venmo, მიიღო however they ერთი, set it up to the person to გა- pay for postage. გადაუგზავნე ამ No, it doesn't matter how ადამიანს, much you send. Every ამაგზავნიას time we've accumulated in the postage box თანხას enough თუ postage to შეგიძლია, send, we start sending to the top people on the list. ან როგორ ხდება შემოწირულობას გაიღებ, შენთვისაც შენთვის არ ყიდულობ, Sponsor შენ others to უბრალოდ have აძლევს სხვა საშუალებას, რომ ეს by გქონდეთ, putting into the postage რამდენსაც pay thing რამდენსაც whatever you აი feel ამ you like, and that puts you on the საფოსტო list, and then we go გზავნის, down the list and send გამგზავნილი those საფასურს, postage. როდესაც გადაუგზავნე ადამიანს, ამითი შენ Because ასევე Dharma is a დაეხმარები, რომ verbal სხვას So we can't გადაეგზავნოს. sell ანუ it to you. ზოგადად But I არ can't up and ვყიდით ask არაფერს, somebody to მაგრამ შეგიძლია, automatically pay for all the postage themselves. მაგრამ set ვერ something ასევე up like ვერ this. ვთხოვ, ვინც იქნება მოხალისე, რომ საფოსტო ხარჯი I თვითონ just cleaned out an old bag and found გაიღოს, them all. შესაბამისად თქვენ შემოწირულობას So I მარტო would ამ like them to საფოსტო go to people who need them. გამგზავნილისას We'll send გააკეთებთ. back one or two, and when they're all gone, we'll print more. რამდენიმეს დავიტოვებ, დანარჩენს სულ ყველას Thank you, მოგცემთ. ძალიან დიდი მადლობა რინპოშე, რომ ეს So დამიტოვე. email to me, CC ასე Nyando, or რომ to Nyando, CC მომწერეთ me, იმეილი, ან saying you would like to ასევე take this on. ჩაურთეთ And, what მისამართში time this ნაიანდოს afternoon you can მისამართი. swing by in the Bay თუ დღეს Area, შეგიძლიათ გამომიაროთ სახლში, when გამომიერეთ you თუ can არა და swing by to me მომავალ in კვირას New ახალ Orleans. ორლეანში, როცა ვიქნები იქ მოდით. ანუ ვისაც შეგიძლიათ, ვინ ჩემთან And ახლოს we'll see how ცხოვრობთ that ახლა, comes in. That's for the dead and the dying. ეს მომაკვდავებისთვის. If the person you wish to help has already passed, თუ ადამიანი, ვისაც გინდა დაეხმარო, უკვე go გარდაიცვალა, to their place where they used to წადი sit. ადგილას, სადაც მას უყვართ, უყვარდათ ჯდომა, their სადაც grave if ისინი there's a ისხდნენ, grave, თუ აქვთ საფლავი, Their ashes საფლავთან if there's მიდით, ashes. თუ ფერფლი Their არის symbol. კრემაციის შედეგად And you can do და exactly და იქ შემოატარებთ სამჯერ ამ ამიტაბას ტექსტს. clockwise 3 times around საათის the მიმართულებით image of them სამჯერ sitting there. იქნება ეს And სურათი then thwap. და შეეხეთ ამ სურათს ამ ტექსტით. Genia says she Genya, are you sure this is Genya going to take a lot of work ამბობს, and რომ coordinating? შეუძლია გააკეთოს. შენია დარწმუნებული ხარ, რომ გინდა ამის გაკეთება, ამას დიდი დრო დაჭერდება. And I know your business has და ვიცი, recently რომ taken შენ off, so you be sure დაკავებული you want ხარ. to do this, and that's fine. Pick 'em up from me დარწმუნდა, this თუ afternoon. დარწმუნებული ხარ, You რომ know where I გააკეთებ, გააკეთე, მაგრამ ვიცი, რომ I've got დაკავებული enough to იყავი. write and put you to work. I've been sick enough დარწმუნებული that I'm ხარ? behind on shit. Anyway,
Thank you, Jenya, and I want a confirmation that you've really მადლობა thought about შენია how much მაშინ. work this is going to be with keeping დაფიქრდი track of ამასე it და all. მე ზუსტად მომწერე ნაწილობრივი ხარ თუ არა ამის გაკეთება next თუ question. შეგეძლია და გინდა. შემდეგი კითხვა. There's a question about traces of things, even if the things themselves stop existing, such as the question that's put here is maybe the stories which are left after each entity's enlightenment stay permanently, or perhaps... Well, they don't stay permanently. They stay as long as they're being told. Look, how much do you remember about the third Buddha? ვერ გავიგე კითხავდი შეხლა. Gautama was the seventh. Tell me the stories about the third. What was his name? რომელი იყო მესამე ბუდა? In what land had he arisen? რომელ სამყაროში, რომელ And what მიწაზე დაიბადა specific ის? teachings was he into? შაკიამუნი იყო მე-7 თუ მე-6. Stories გახსოვს fade მესამე? like the old gods. როგორც ძველი ღმერთები, ისიც სასულია. They don't quite die as long as one worshipper is left, one ღმერთები teller is left. არ But when the გუნდებიან last მანამ, teller of the last სანამ story is gone, თუნდაც ერთი მიმდევარი ან ერთი ამბის მთხრობელი მაინც არის დარჩენილი. things hang around a while. We have the law ჩვენ გვაქვს ლა. of people. When someone dies, ლა არის როდესაც ვინმე კვდება რაღაც პერიოდის განმავლობაში. either where they have been buried or ადგილას, where their სადაც ashes ისინი are kept, დაკრძალულები არიან, or არ in their სადაც seat, შენახულია there მათი lives something called a law. It's like ფერფლი. a holographic recording of the person. ცხოვრობს უფრო სწორად არსებობს ლა. Tell them how much you love them and როგორც they ასე can ვთქვათ, reassure you that ანარეკლი they know ამ that. ადამიანის. But they do not ჰოლოგრამასავით. grow and change. ეს ანარეკლები, რომელსაც ხანდახან მოჩვენებებს is a ეძახიან, recording. ლა არ It იცვლება, არ fades away იზრდება. and dissipates ისინი after some time. ქრებიან დროსთა განმავლობაში. But მაგრამ ჯერესუფლებსა, ვისაც ამის თანახმა შეუძლია, მათთან ურთიერთობა შეუძლიათ რაღაცა პერიოდის განმავლობაში. so it's impermanent. But while it lasts, it just gets fainter. It doesn't grow დროსთა and change. განმავლობაში ლა So we do have the law ნან when ლა you're უფრო talking about მკრთალი the residue. კრთალდება და ქრება. როდესაც You'll ამბობთ, see როდესაც your ადამიანი cat გარდაიცვლება, out of the corner of your eye. აი მაგალითად კატა რომ მოგეკვდება, შეიძლება You'll მისი ლა sometimes feel its დაინახო weight on თვალის your კუთხით. legs at night, ან მოგეჩვენოს რომ ის შეგეხოთ trying to ფეხზე. reassure you that they ეს love არის ლა, გარდაცვლილის ლა, რომელიც ცდილობს you, that you have და been loved. გამშვიდობს. გაგრძნობინოს. The person, or rather რომ the უყვარდე. mind stream of the person, the karmic ადამიანის situation of the person, has გონების gone on to its ნაკადი own experiences. თვითონ It's different now. ის გადადის ბარდოში და ის გადადის ბარდოდან ბარდოში. ეს But ლა არ the არის. recording, the holographic ლა არის recording, ასე the ვთქვათ law, ანარეკლი. usually lasts a good 10 years. ეს ანარეკლი შეიძლება Sometimes longer. 10 წელი რაღაც ესეთი პერიოდი Sometimes shorter. გაგრძელდეს. Depends on ეს არის ანაბეჭდივით how much რაღაც რომ attention you იყოს. give it. გააჩნია იმას, რამდენ which ყურადღებას reaffirms it. დაუთმოთ, თუ დიდ ყურადღებას Next დაუთმოთ, ის დიდხანს How can გაგრძელდება, one become more სანამ aware გაქრება. of impermanence without becoming too anxious? როგორ შეიძლება შევეგუოთ აი ამ წარმავალობას ისე რომ ამაზე შფოთი Why would it make you ნერვიულობა არ anxious? დავიწყოთ? რატომ უნდა გაშფოთებდეს ეს წარმავალობა? The horror of permanence. Now that would make me anxious. უცვლელობა არის საშიში. მე პირადად უცვლელობა Nothing შემაშინებდა. changes, no growth. არაფერი არასოდეს რომ არ იცვლებოდეს, არაფერი რომ იზრდებოდეს, არაფერი რომ არ გადიოდეს. Exactly the same. ყველაფერი ზუსტად ისეთივე რომ იყოს. ყოველ დღე. საშიშია. I don't know არ ვიცი. how to answer that because როგორ I don't გვიპასუხო? know your levels of იმიტომ რომ anxiety. არ ვიცი რა გაშფოთებს ზოგადად რა გაძლევს ამ შფოთის შეგრძნებებს. Nor do I know in your case whether you're და having a ასევე brain chem problem with the არ anxiety. ვიცი
შენ ეს ფოთი გამოწვეულია ქიმიური დისბალანსით თუ ცხოვრება თუ სხვა რამე თუ ეს ქიმიური არის მაშინ ჩობია ნახო ქიმია თუ ეს სიტუაციურია ანუ შენ ცხოვრების გამო შეიძლება ცადო კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპია რომელიც ეხმარება ადამიანებს გაუმკლავდნენ ფიქრებს რომლებიც ჩვევები ხდება ასე პრაქტიკის მხრივ შეიძლება ჯოგჩენში თუ ჯოგჩენის პრაქტიკოსი არ ხარ მაშინ შეიძლება ეს კოგნიტივ-ბიჰევიორული თერაპია სცადო ცოტა ხნის წინ საუბრობდით პრაქტიკებზე რომელიც ეკლიპსისთვის კარგია რა მანტრას გვერჩევთ გვეკითხება ერთ-ერთი ესპანელი მაყურებელი ტარას მანტრა მანის ამიტაბას მანტრა შენი იდამის მანტრა or even the simplest ან უბრალოდ ყველაზე მარტივი ომ აჰუმ რომელიც არის სხეული მეტყველება და გონება ყველა დროის ბუდის a good sadhana კარგი სადანა შენი სადანა გააკეთა song is a nice idea სანგის მიძღვნა სანგის რიტუალის გაკეთება like that depending on what you wish to accomplish if you wish to arise bodhisattva for the benefit of all sentient beings work with manis or amitabha if you wish to solve certain specific problems like a war თუ გინდა კონკრეტული პრობლემის გადაჭრა მაგალითად არის ომი ეს თუ შიმშილობა მაშინ ტარას მანტრა თუ გინდა ყველა ცოცხალი არსებისადმი პრაქტიკის გაკეთება მაშინ ამიტაბას მანტრა ან ომანი პადმე ჰომ შემდეგი კითხვა შეგიძლიათ ისაუბროთ თანაგრძნობაზე საკუთარი თავის მიმართ განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც უარის თქმა არ შეგვიძლია და გვინდა რომ ყოველთვის ყველა ვასიამოვნოთ. Oh God, I just want to say why would you let them do that? რატომ უნდა აკეთებდე მაგას ეგ მინდა პირდაპირ თქვა. It is a great kindness to set appropriate boundaries. ძალიან მნიშვნელოვანი ეს რეალურად სიკეთის კეთება, როდესაც შენ კარგად ადგენს ზღვარს. იმიტომ რომ შენ თუ ზღვარს არ დაადგენს, სხვა ადამიანები ამ არის ოდნავად როგორ მოგექცნენ. ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ უნარი დაადგინონ ეს ზღვარი, პირიქით ხათაბალეში ერევიან. ამით შენ ასევე ეხმარები სხვა ადამიანს, რომ არ დაგადგან ფეხზე, ფეხი ასე არ დაგაბიჯონ. თუ შენ ზუსტად დაადგენს ზღვარი. სხვა ადამიანების სიამოვნება საშიშია, თუ ამას იმიტომ აკეთებთ, რომ არ შეგიძლიათ უარის თქმა. ზღვარი ცხადად და ზუსტად უნდა დაადგინოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ურთიერთობისათვის. აი ეს უნარი, რომ ზღვარი არ შეგიძლია დაადგინოთ და უარი თქვათ, ამით თქვენ პირიქით იცით რა დაგემართებათ პასიურ აგრესიულები გახდებით და იტყვით აი ხედავ რას ვაკეთებ შენს გამო პირიქით დაიწყებთ დაყვედრებას. უმნიშვნელოვანესია შეგეძლოთ უარის თქვა. გახსოვთ თვითმფრინავებში რა წესებს გაძლევენ? ჯერ საკუთარი ჟანგბადის
ნიღაბი ჯერ თვითონ შენ თვითონ უნდა გაიკეთო და შემდეგ შენ შულს უნდა გაუკეთო. რატომ? იმიტომ რომ აი თუ ოდესმე გაგივლიათ წრთნა, როგორც მეხანძრეს, ან როგორც სასწრაფოს დამხმარეს, ექიმს პირველი, რასაც გასწავლიან, არის რომ საკუთარი თავის საფრთხის ქვეშ არ დააყენო, იმიტომ რომ შესძლო სხვების დახმარება. უნდა იცოდეთ როგორ დაადგინოთ ზღვარი. აი მე აუტისტი ვარ, მე მაქვს პრობლემა, არ შემიძლია ადამიანთან აი დაახლოებით 1:1-ზე 45 წუთი ადამიანთან ვიყო მარტო პირისპირ ურთიერთობაში. იმიტომ რომ შემდეგ ჩემ ენერგო არხებში, ასე ვთქვათ, არ შემიძლია ამის გაკეთება. ანუ რა, იმიტომ რომ მერე შეიძლება უცებ შევწყვიტო საუბარი, ამიტომ უკვე ვისწავლე. ამ დროს აბუწესიც უნდა ვთქვა, რომ აი ეხლა უნდა შევწყვიტო საუბარი. ამიტოა რომ არ გაქვთ, არ ვაკეთებ ამ პირად ინტერვიუებს, ამიტომ ვაკეთებ ჯგუფებს. ჯგუფებთან შემიძლია ურთიერთობა და ესე მარტოებთან თითო ადამიანთან. აი ეს მე მაქვს ესეთი, იმიტომ რომ მე ვარ აუტისტი და ჩემი წარსული გამოცდილების გამო. აი ხა 70 წლის ვარ და როგორც იქნა გავერკვიე, დაახლოებით ვიცი რა სადა მაქვს ზღვარი. აი ჯანი დამეხმარა ამის დადგენაში. სანამ ვიღაცას ავუხდები, ან საკუთარ თავს დავაზიანებ, ვიცოდე რა არის ზღვარი ჩემთვის. ურთიერთობაში სადგება ეს ზღვარი. აი ასევე თუ შენ ძალიან ემპათია ძალიან მაღალ დონეზე გაქვს, მაგრამ ეს აუტისტებს ეს ახასიათებთ. სხვა ადამიანთან თითო-თითოს, ანუ ახლოს ყოფნა დიდხანს უბრალოდ მტკივნეული ხდება. ისწავლეთ საკუთარი თავის, საკუთარი ხასიათი და იცოდეთ, სად უნდა დაადგინოთ ზღვარი. გახსოვდეთ, რომ ეგეც იცვლება. ხასიათიც კი იცვლება. ეს ცეკვა. ამ ცეკვაში უბრალოდ უნდა ისწავლოთ, როგორ მოძრაობთ. სხვა ადამიანებთან მუშაობის დროს დარწმუნებული იყავით, შეგიძლიათ თუ არა რაღაცის გაკეთება. აი ამიტომ ვუთხარი მე ჟენიას, რომ დაფიქრებულიყო და ისე მოეწერა ნამდვილად შეუძლია თუ არა აი ამ პროექტის თავის წამოწყება. იმიტომ რომ ხშირად ადამიანები ძალიან ენთუზიასტურები არიან, უნდათ რომ რაღაცა გააკეთონ, ლამას დაეხმარონ. მაგრამ რეალურად არ უფიქრდებიან შეუძლიათ თუ არა და მერე ვერ ასრულებენ. თუ ასე დაგემართებათ, თქვით, იყავით გულწრფელი. გახსოვდეს, რომ ყველაფერი წარმავალია, ცვალებადია, შენც წარმავალი ცვალებადი ხარ, შესაბამისად მთელი ეს. That's going to take a death and a rebirth to change. It's a big deal changing your genotype. შენ უკვე მოცემულობა ხარ, მთელი გენოტიპი გაქვს მოცემული. მაგისაგან გათავისუფლება ამ სიცოცხლეში შეუძლებელია, მაგისთვის უნდა მოვკვდე. მაგრამ დანარჩენი ყველაფერი ცვალებადი არის ამავე ამ სიცოცხლეშივე. Don't like it? Okay, stir it again. That's the nice thing of impermanence. Nothing's stuck. ეს არის კარგი ახალი ამბავი წარმავალობასთან მიმართებაში, რომ არ არის აუცილებელი რომ გაჭედილი იყოთ საკუთარ ხასიათში, ეგეც კი იცვლება. მოდი კიდევ ერთ კითხვას და მერე მინდა დავუბრუნდე წარმავალობაზე საუბარს.
აი ეს pure land-ებს, რასაც ეძახიან, არის ეგ უსასრულო გამუდმებით? არა, ეგენიც კი იცვლება, მაგრამ იმდენ ხანს გრძელდება, რომ ისე ეს, რასაც pure lands ვეძახით, შექმნილი არის ასპირაციული ლოცვით. მას ჰქონდა დასაწყისი. მათ ასევე ექნებათ დასასრული. დასასრული იქნება ყველა არსების გასხივოსნება. ისინი გაგრძელდება მანამ, სანამ იქნება მათი საჭიროება. და როდესაც კონკრეტული აი ეს pure land, ანუ წმინდა მიწა აღარ იქნება საჭირო, ის გაქრება სიზმრის დროში, გაიწავება, გაქრება. ისინი არ არიან სამუდამოდ, მაგრამ დიდ ხანს გრძელდებიან. დარმა, ბუდეს სწავლებაც კი არ არის სამუდამო. ის წარმოითქვა, ის ახსოვთ რაღაცა პერიოდში და ის დაავიწყდებათ. ასე რომ მიიღეთ მანამ, სანამ ისინი ისმის. კიდევ ერთი კითხვაც მომეც. ერთი წამი და ვნახავ. Yes, another Spanish viewer asks, I have very little awareness of the passage of time, so I tend to be passive about most things. I feel comfortable like this, but is that possible for my practice? დროის გასვლის აღქმა. It could be if you don't handle it right. For ცუდია ეს ჩემი პრაქტიკისათვის. გაჩნია თუ შენ choose to practice every day. თუ დროის გასვლას არ აქცევ ყურადღებას იმდენად, რომ პრაქტიკას არ აკეთებ ყოველდღიურობას, მაშინ ეს ცუდია, მაგრამ სხვა შემთხვევაში ეს არ არის პრობლემა. ზოგადად ყველაფერი, ან ბევრი რამ, რაც შეიძლება წინააღმდეგობა, რაც პრობლემური არის, გამოიყენო პირიქით პრაქტიკისათვის, გამოიყენო. კარგად, აი მაგალითად თუ დილას ადგომა არ შეგიძლია და ღამე ცხოვრობ. და თუ სულ ასე დგები გვიან და გვიან, ეს რა თქმა უნდა დილის პრაქტიკისათვის დაბრკოლებაა. მაგრამ შეიძლება დილის ნაცვლად გააკეთო პირიქით ხანგრძლივი ღამის პრაქტიკა. შესაბამისად, ის რომ დილას ვერ იღვიძებ, არ იქნება შენი პრაქტიკისათვის წინააღმდეგობა, იმიტომ რომ შენ ღამის დროს გამოიყენებ. ანუ ყველაფერი კონტექსტუალურია და ყველაფერი იცვლება. ისწავლეთ საკუთარი თავი, გაიცანით საკუთარი თავი და ისე მოაწყეთ თქვენი პრაქტიკა, რომ შეგეფერებოდეთ და გახსოვდეთ, აი ეგენიც კი იცვლება. გახსოვდეთ, მნიშვნელოვანია გაიაზროთ, რა გჭირდებათ იმისათვის, რომ კარგად იყოთ. რაღაცა დონის საკუთარ თავზე ზრუნვა აუცილებელია, თორემ საკუთარ თავს პირიქით დააზიანებთ, სულს წაართმევთ პრაქტიკისას. აირჩიე. შენ შეგიძლია აირჩიო, რა ცვლილებებს, რაები შეცვალო ცხოვრებაში, როგორ შეიცვალ. რადგან შენ ცვალებადი ხარ, შენი გარემოც იცვლება, შენ გაქვს უნარი, რომ ეს ცვლილებები შენ თვითონ გააკეთო. აი მაგალითად, გინდა რომ პრაქტიკაში წარმატება გქონდეს,
მაშინ მოიწყე საკურთხეველი და განაახლე ხოლმე შენი საკურთხეველი სახლში. გინდა იყო უფრო ორგანიზებული შენ ცხოვრებაში. მაშინ დაიწყე შენი სივრცის ორგანიზებით ოთახის, სახლის. ვიღაცას თხოვე რომ დაგეხმაროს თუ შენ ამის უნარი არ გაქვს. გარე ცვლის შიდას, შიდა ცვლის გარეს. თუმცა მე პირადად რამდენჯერაც დამეხმარეთ ჩემი მაგიდის, ჩემი წიგნების დალაგებაში, ეს ყოველთვის ირევა. ეს ცვალებადობა მხოლოდ საშინელი კი არ არის პირიქით. კარგია, შეგიძლია გამოიყენო. წარმოიდგინე, რომ არასოდეს კვდებოდა. წარმოიდგინე, მოხუცი იყო და არ კვდებოდა, საშინელება იქნებოდა. ვეღარაფერს ვერ აკეთებ, ვეღარ დადიხარ, აღარ გესმის და არ კვდებოდა. ყველაფერს თავისი დრო აქვს. და ეს საშიში კი არა, პირიქით ლამაზია. კი, აი ეს წარმავალობა შეიძლება შფოთის მომტანი იყოს, მაგრამ ასევე შეიძლება იყოს დიდი შვების მომცემი. შფოთის ნაცვლად, შვების მომცემი. აი მაგალითად თუ ძალიან ცუდი პერიოდი გვაქვს, გეცოდინება რა, ესეც გადის. შვების მომტანია ეს წარმავალობის ცოდნა. შეიცანე. იცოდე. შინაგანად იცოდე. რომ ყველაფერი რაც წარმოიქმნება ქრება. აი ეს ფიქრიც კი, რომელიც ამ წამს გაიფიქრე. და აი ეს ფიქრიც კი, რომელმაც თქვა, რომ ყველაფერი რაც წარმოიქმნება იშლება. ეგეც კი. ყველაფერსაც აქვს დასაწყისი, აქვს დასასრული. ყველაფერს ესაც ქონდა დასაბამი, ექნება დასასრული. ყველაფერი, რომელიც რაიმე მიზეზით წარმოიშვა, დასრულდება. შეხედე. განიცადე ეს. რადგან აი ამ ცოდნის, აი ამ ჭეშმარიტების მიღების გარეშე, რაც არის ყველაფრის წარმავალობა, აი ამ ჭეშმარიტების ცნობის გარეშე შემდეგი საფეხური რომელიც არის დორჯისა და ზარის სიარე ტრულტრა ნარჯორ მოცეკვავე უძრაობის იოგა შეუძლებელი იქნება. იმიტომ რომ ამ თვითცნობელობის რეალიზების ნაწილი არის, რომ შეიმეცნო ის, რაც მოძრაობს და რა არ მოძრაობს. ასე რომ ახლა ამ ეტაპზე გაიაზრე, რა არის წარმავალი. ამ ეტაპზე ნუ იფიქრებ იმაზე თუ რა არის, რაც არ იცვლება. უბრალოდ შენიშნე ის ყველაფერი, რაც იცვლება. დავასრულეთ დღეისათვის. თუ მოისმინე ეს ენაზე, რომელიც არ იყო ინგლისური, მაშინ გავუკეთე შეწერულობა შენი თარჯიმისათვის. ისინი ამას სიკეთით აკეთებენ. ასე რომ გამოიჩინე მადლიერება. ხოლო მათთვის
ვინც ახლა ისაც ახლა გაქვთ სანუკვარი ადამიანად დაბადება და იმასაც იაზრებთ, რომ ეს შეიძლება მალე დაიკარგოს. მაგრამ გაქვთ დაკავებული ცხოვრება, ანუ არ გაქვთ იმდენი დრო, რამდენიც გინდათ, რომ პრაქტიკა გააკეთოთ. მინდა მოგიწვიოთ და მოგცეთ საშუალება დააფინანსოთ იოგინი, ბერი ან მონაზონი, რომლებიც მთელ ცხოვრებას, ანუ მთელ დღეებს უთმობენ პრაქტიკას. სოპემაში ბევრი იოგი, ბერი და მონაზონია, რომლებიც მთელი ცხოვრება, მთელი დღეები პრაქტიკაში არიან. თქვენ შეგიძლიათ დააფინანსოთ ისინი, მისცეთ ფულის საჭმლის, შეშის და შესაბამისად დაუკავშიროთ თქვენი პრაქტიკა. როდესაც თქვენ ასე ეხმარებით პრაქტიკოს მისი პრაქტიკისაგან მიღებული შედეგები თქვენზეც გადმოდის, თქვენზეც მოდის ეს მადლი. თუ გაქვთ სურვილი ასე დაუკავშირდეთ, შეურწყათ თქვენი ცხოვრება ვინმე ბერს ან მონაზონს, მომწერეთ და დაგაკავშირებთ. დავასრულეთ. მადლობა, რომ შემოგვერთდით.